სეზონური ვირუსული ინფექციების რიცხვმა საგრძნობლად მოიმატა. Როგორც ექიმები აცხადებენ, პაციენტთა მიმართვიანობა გაზრდილია. Ძირითადად მწვავე რესპირაციული ინფექციებია გავრცელებული. ვირუსის გამოვლენისთანავე პაციენტმა აუცილებლად ჯანდაცვის დაწესებულებებს უნდა მიმართოს. Თვითნებურად ანტიბიოტიკების მიღებას ექიმები კრძალავენ, მათი თქმით, მშობლებმა ბავშვები საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს უნდა მოარიდონ და ჰიგიენა დაიცვან. შემოდგომით ყოველთვის არის მწვავე რესპირატორული დაავადებების გახშირებული მიმართვიანობა. Ასევე გრიპის, ზედასასუნთქი გზების დაავადებები. Გრიპი უშუალოდ მაღალი ტემპერატურით მიმდინარეობს, ახასიათებს თავის, ყელის, სახსრების ტკივილი და შემაწუხებელი ხველა. Გრიპის საპროფილაქტიკო აუცილებლად მოწოდებულია დიდი რაოდენობით სითხეების მიღება, თავშეყრის ადგილზე, მასიური თავშეყრის ადგილებში მორიდება. გრიპის პირველი ნიშნების შემჩნევისთანავე აუცილებელია იზოლირება, წოლითი რეჟიმი და დიდი რაოდენობით სითხეების მიღება. ყოველად დაუშველებელი არის ექიმის გარეშე თვითნებურად პაციენტისათვის ანტიბიოტიკების მიცემა. ამით ჩვენ უფრო ზიანს მივაყენებთ პაციენტს, ვიდრე დავეხმარებით.